ოჯახებს, რომელთა წლიური შემოსავალი ჯამურად 40,000 ლარს აღემატება, ფლობენ სახლს, მიწას ან ავტომობილს, ვალდებულება აქვთ დეკლარაცია შეავსონ და ბიუჯეტში ქონების გადასახადი შეიტანონ. ამისთვის ოჯახის თვიური შემოსავალი საშუალოდ 3,000 ლარზე მეტი უნდა იყოს. დეკლარაციის შევსების ვადა 1 ნოემბრამდეა, გადახდის კი 15 რიცხვამდე. დელეგაცია საქართველოდან მოსკოვში ოკუპანტი ქვეყნის დედაქალაქში გამართულ ღონისძიებას ქართველებიც დაესწრნენ. პოკლონაიას გორაზე გამარჯვების მუზეუმში საზღვარგარეთ მცხოვრები თანამემამულეების მსოფლიო თემატური კონფერენცია გაიხსნა. სახელწოდებით დიდი გამარჯვების 80 წლისთავი ისტორიული სიმართლის შენარჩუნება. ინფორმაციას საქართველოში შვეიცარიის საელჩოს რუსეთის ინტერესების სექცია ავრცელებს. ამიერიდან ჩემი ამბიონი იქნება რუსთაველის გამზირი, გელოდებით ყველას დღეს 8 საათიდან წერს არქიმანდრიტი დოროთე. გუშინ საპატრიარქოში გამართული ეპარქიული კომისიის შემდეგ არქიმანდრიტი ქვემო ბეთლემის მაცხოვრის შობის წინამძღვრის მოვალეობიდან გაათავისუფლეს. კომისიის დასკვნას ხელი პატრიარქმა მოაწერა. მძღოლი, რომელიც გადაკეტილ დადიანზე აქციის მონაწილეებთან ავტომობილით შევარდა და პოლიციის მაღალ ჩინოსანს დაეჯახა, ფსიქიატრიულშია გადაყვანილი. შემთხვევა იმ დროს მოხდა, როცა სკოლის მოსწავლეები და მშობლები საპროტესტო აქციას მართავდნენ. გამოძიება ადმინისტრაციული წესითაა დაწყებული.